აი სიები რომ გითხრათ რა სიებია? ვერ გვეტყვით? მეუღლე ბავშვი. კაცო, ლოგიკა არა. არა. რო გითხრათ სიები არა, სარგებია რა. დაკავშირებით. გავუშვებთ რასაც გეტყვით? გავუშვებთ. კი ბატონო, რა სიებთან დაკავშირებით რო გითხრათ, ანუ რა სიებია? ეს არის ჩვეულებრივად პარტიული ღონისძიება, ნაციონალური მოძრაობის ღონისძიება. ყველა ადამიანი აკეთებს თავის საქმეს, ორგანიზებულად ხდება ეს ყველაფერი. ავტობუსები ემსახურება იმ ადამიანებს, ვისაც უყვარს ეს ქალაქი, ვისაც უყვარს საქართველო. ეს ავტობუსები საიდან მოიხსნა, რო გითხრათ? ავტობუსები ემსახურება იმ ადამიანებს, ვისაც უყვარს საქართველო და ეს ქალაქი. ანუ მერიას მიმართეთ თქვენ? თქვენც თუ გიყვართ, შეგვიძლია დაგპატიჟოთ ავტობუსში. ანუ ხაზიდან მოიხსენეთ. არა, რა თქმა უნდა, ეს არის პარტიული ღონისძიება. არა, არა, ბრატ, არა, არა. ეს ხაზის არის, რო გითხრათ უბრალოდ. კი, ხაზის ავტობუსები. და ვისი თხოვნით მოხსნით? რომელი? რომელი რა ხაზის ავტობუსი? ჩემი ხაზის არის რა. რა ღონისძიებაზე მიდიხართ, რო გითხრათ? დაღლა გავდივართ მოედანზე. აა, სად მუშაობთ თქვენ? საბავშვო ბაღში. დიახ, და კოორდინაცია ვინ გაგიწიათ? კოორდინაცია შტაბში ვმუშაობთ საბავშვო ბაღში და როგორ? საბავშვო ბაღში ვმუშაობთ და ანუ ვინ გითხრათ რომ აქ უნდა მოსულიყავით და ორგანიზებულად წახვიდეთ? რა ვიცი, დაგვირეკეს ხელმძღვანელებმა, ვიცოდით რომ უნდა მოსულიყავით. კაი დღეა დღეს. ხელმძღვანელებმა რა გითხრათ რომ დაგირეკეს? მთავრობის წარმომადგენლები ჩამოდიან. რა ღონისძიებაზე მიდიხართ რო გითხრათ? ჩვენ მივდივართ პრეზიდენტთან შესახვედრად. ღონისძიება ეს არის შეხვედრა პრეზიდენტთან. თქვენ სად მუშაობთ? მე 40 საბავშვო ბაღში. და კოორდინაცია ვინ გაგიწიათ რომ აქ უნდა შეკრებილიყავით და წასულიყავით? ჩვენ ბაღის გამგე. ანუ რა გითხრათ? შეხვედრაა პრეზიდენტთან და შევხვდეთ და წავიდეთო და ერთსულოვნად მივდივართ სულ ყველა. მთლიანი საბავშვო ბაღი? მთელი საბავშვო ბაღი. ვისთან იმართება შეხვედრა? სააკაშვილთან. და თქვენ ვინ შეგატყობინათ ამის შესახებ? როგორ იმართება? როგორ ხდება თქვენი სამუშაოდან დაგვაბარეს, რომ აუცილებელი უნდა წახვიდეთ. თქვენ სად მუშაობთ? სად? მადნეულში. შეხვედრა ვისთან? პრეზიდენტთან. ვინ გითხრათ? გამგეობიდან იყო ეს რომ უნდა წასულიყავით? არ ვიცი, მგონი კომბინატიდან. ჩვენმა უფროსმა თქვა და რა ვიცი. მოყვანილია სააკაშვილი და პირველი მე დამიჯერია პირველი მან. რატო რა თქვით ასეთი? არაფრის გულიზე შუქი გამორთეს და 525 დღე კაზრეთში შუქი არა ყოფილა აი მაგის გულიზე. ხო. 18000 გადავიხადე და წამოვედი სახლში. რამდენი დღე იყავით? აი რამდენი ხანი იყავით დაჭერილი? ამ ორი 125 დღე. იქ ვიჯექი რა ორთოჭალაში. და რამდენი ხანია ახლა თქვენ? 4 წელი აგარეთთა ვარ კაცო. აჰა. რეჟიმიდანა. ისევ რეჟიმის ქვეშ ვარ, სულ ერთი არ არის, იქ მაინც მაჭმევდნენ. სად მიდის ეს ხალხი? რუსთავში პრეზიდენტთან შესახვედრად. ვისი ფინანსებით მიდის? ჩვენი ფინანსებით თვითონ ხალხი. მე ვარ პირდაპირ რაიონის წარმომადგენელი. საიდან ჩამობრძანდით რა გვითხრათ? მარნეული. რა ვიცი, ჩვენ ვმუშაობ და მათ მადნეულის კომბინატიდან ვართ. და სამსახურიდან წამოგიყვანთ? სამსახურიდან წამოვედით. ვინ დაგიქირავათ ხომ არ იცით? მე არ ვიცი ვინ დამიქირავა, ფული გამოგზავნეს 180 ლარი და გამოვყევი. ვისი დაფინანსებით მიდიხართ? ჩვენი დაფინანსებით, ჩვენ თვითონ რასაც ვაკეთებთ, ჩვენი. ადი, ადი. ეს ავტობუსი ვისია თუ შეიძლება? ბენზინი უნდა ვიყიდო დავბრუნდე. ვისია ეს ავტობუსი? არ ვიცი ეს ავტობუსი ვისია. ჩვენ თქვენ ხო მიდიხართ თქვენი ფინანსებით და იქირავეთ ავტობუსს. კი, მივდივართ. ჩვენ ვინ იქირავეთ, არ იცი? არ გვიქირავებია ჩვენ არავინ. მე მივდივარ თბილისში სტუმრად. სად მიბრძანდებით? სასეირნოდ მივდივართ თბილისში. და ვისი ხარჯებით მიდიხართ? ჩვენ საკუთარი სოფლის. რომელი სოფლის? არ არის საჭირო. რომელი სოფლის? ყველას თავისი საკუთარი ინტერესები აქვს. ლაპარაკი არანაირი ხმა არ გასეთ არ არის. Кто организатор? Организатор? Да. Наш гамгебели кто? Кто именно? А? Имя не знаете его, гамгебели кто? Ну, знаю, что зовут Рады. შავლოხაშვილი или ხუთიაშვილი? შავლოხაშვილი. გაგვაფრთხილეს წამომბრძანდი თუ რა მივდივარ ჩვენაც. ვინ გაგაფრთხილათ? ვინ გითხრათ რომ წამოდითო? ყველა სოფლის ისა დეპუტატმა. ვინ არის დეპუტატი, რომელი სოფლიდან ხართ თქვენ? ტაკლისი განთიადი. განთიადი? და ვინ არის თქვენი დეპუტატი თქვენთან? ორია. ემზარისა. რა ქვია? ემზარი, ემზარი. რა გვარია ემზარი? ზუსტად გვარი არ ვიცი. ეს ხალხი მიდის პრეზიდენტის შესახვედრად ქალაქ რუსთავში. ვისი ორგანიზებით მიდის? ორგანიზებით არავისი, ხალხმა ითხოვა, თავისი ნებით ითხოვა, ჩვენც გვინდა პრეზიდენტთან შეხვედრაო, წინასწარ გვითხრეს ჩვენც და ჩვენც ავდექ და იმას ვქენით, რა ქვია. არ ვიცი, მივაშველებთ. მე საჯარო მოხელე თუ ვარ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენი ხალხი, ჩვენი მოქალაქეები იმას რა ქვია, შუა ქუჩაში დავყაროთ. მე უბრალოდ ჩემი ნებით მოვდივარ და ვეუბნები ხალხს არ დავიშალოთ, ნუ დავიშლებით, ნუ დავიკარგებით, იმიტომ რომ არიან ვთქვათ სოფელში ნამყოფი ქალაქი არ უნახიათ შეიძლება და ამის გამო ყველას უნდა მივცეთ ინსტრუქცია. რა სიები გაქვთ, თუ შეიძლება? სიები არის ავტობუსების. რა ავტობუსების სიებია თუ შეიძლება? ხალხი რომ მიდის რუსთავში. ვინ აღწერს ამ სიებს? ვინ აღწერს ამ სიებს თუ შეიძლება? თქვენ მიბრძანდით? მე მოქალაქე ვარ ჩვენები. თქვენ რატო გაქვთ სიები? ვინ აღწერს ამ სიებს თუ შეიძლება? ვინ არის ორგანიზატორი? ორგანიზატორი არის მურმანი. სად მიდიხართ თუ შეიძლება? სად მიდიხართ? თეთრი ცხრამეტი. თბილისში. რატომ მიდიხართ თუ შეიძლება? როგორც თუ რატომ მივდივარ? სახლში მივდივარ, თბილისელი ვარ და მივდივარ თბილისში. თქვენ გამგებელი ხართ, ხო? კი. Куда вы собираетесь? Рустави. Рустави? Что в Рустави происходит? Саакашвили. Учительница, извините. Что происходит сегодня? Наш президент приходит туда, его должен надо встретиться. Что надо Кто сказать? сказал, чтобы вы обязательно должны туда идти? Кто вас предупредил? Никто. А сами собрались? Мы сам собираемся. რუსთავში მიბრძანდებით უკაცრავად. რა ხდება რუსთავში? ვისი დავალებით მიბრძანდებით თქვენ რუსთავში? აი ეს ბავშვებიც მიყავთ? ბავშვებიც დავალებაც გაქვთ, რომ ბავშვებიც უნდა წაიყვანოთ? პედაგოგები ბრძანდებით ალბათ თქვენ? მაინტერესებს. Учители, რა ვიცი მე. А кто организовал эту поездку? Кто вам сказал, что надо туда идти? Мы сами едем. კულტურულ ღონისძიება რომ არის? სად მიბრძანდებით? ეხლა სად მიბრძანდებით? დიახ, აი ეხლა სად მიბრძანდებით თქვენი მარშრუტკებით? არ ვიცით, ეხლა გვეტყვიან გზაში და დაგვაკვალიანებენ სად მივდივართ. აქციაზე მივდივართ, ოღონდ კონკრეტულად ვერ გეტყვით სად. კონცერტი აქცია. არ იცით ღონისძიება სად არის?